E cam tesa namușolot eurovnuli galereis pozițias. Get odet nișnolovani avt quatrom dedicas galerieși tarnișuli sos da hotnomerci am drum de arts cu teba adamiene pisnac adirom le bismodian da hals ați eren peticias peticis mod hovnarom șetcles tisli samartlis sacme Sandro Sula Perizis in armdec și gaxne prom și neagata camuzeba dat ebulia curtobis muhlit da es ați cuat muhlit valis ineps ceari mastaner tat pat imrobasas damit o macmosuri adamiene pe ați hate pentru es arista ușu ebelit da Isra se tac etaps culturi sa ministro și ne-a gazat mite sa ministro stanertat aris helovani sa visu palisit cu istevnata ceareva culturi sa ta visu plebași da gamuhat cu ista visu plebași acmodian ubralo mokala ke bi helovani bim hat urebi țerlebi poete bim arhitectore bi dac ola matka dispoziția aris er sulovani isini ați hate pentru Sandro Sula Colizis performance ma kide vertel Sula Berizis performance ma ga și șlom tavari problema es aris cenzura culturi speroși romulsat ministras danișnist ხიდან დღემდე თეატროლოგიანი ახორციელებს. ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია ადამიანის უფლებების დევნა. Მხატვარი, რომელმაც ეს პერფორმანსი შეასრულა, არის აბსოლუტურად მართალი. Ის ებრძვის მონობას. Ის მას არ უნდა რომ იყოს მონა. Მეც არ უნდა რომ ვიყო მონა. Გასაგებია რომ კოცებს ძალიან უხარიათ მონობა. Იმიტომ რომ მონობაში ბევრი დადებითია მათთვის, მაგალითად ფული, მაგალითად სტატუსი. Არა მხოლოდ სანდროსთვის ამ მომენტში. Მეც როგორც არტისტი მაგალითად, სამომავლოდ თუ კი ჩემი რაღაც იდეები შეიზღუდა, თუ კი ჩემი ну, ცოტა ისეთი სიტუაცია, რომელიც ყველა არტისტისთვის მტკივნეული თემა არის, რაც რა თქმა უნდა საფრთხეს გვიქმნის ყველა მხრიდან. Და ეს არის სიგნალი არამხოლოდ კონკრეტულად სანდროსთვის, არამედ ყველა ახალგაზრდა თუ არა ახალგაზრდა კერამიკოსთვის, რომელსაც სურს თავისი მკაფიო პოზიციის დაფიქსირება. Იქნება ეს ხელოვნებაში თუ არ იქნება ხელოვნებაში, უფრო მეტი თავისუფლება გვჭირდება. კომენტარობა მოგვიყანა იქამდე, რომ ეს მოვდივართ ყველა და საჭირო ხდება, რომ ხელმოწერი დააფიქსირო ჩვენი აზრი. Სიამდვილეში ამას არანაირი დაფიქსირება არ ჭირდება, ისედაც ყველაფერი ნათელია. Და ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ესე გვიხდება ამ რაღაცა ფორმალური რაღაცების კეთება. ეს რაც ხდება არის სრული საშინელება, დაუბრუნდით რამოდენიმე ათეული წლით უკან. ეს არის ხელოვნების მართვა პროკურორის მიერ და ის მართავს ისე, როგორც მან იცის. არ შეიძლება ეს ქალი ამ ქალის ხელოვნებასა და კულტურასთან გაკარება, რადგან ეს ქალი არის ჩვეულებრივი პოლიციელი და სადამსჯელო ღონისძიებებს ატარებს. ჯერ უკვე ნახეთ, რამდენი ადამიანი გაუშვა სამსახური და მალე უნდა მოვიშოროთ ქალბატონი თეა, როგორც კულტურის მინისტრი თანამდებობიდან და გავაყოლოთ ეს მთავრობას. საქართველოს ეროვნული მუზეუმის საგამოფენო დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაცაცო გაბონია სოციალურ ქსელში ეხმაურება იმ პროტესტს, რაც მოჰყვა მხატვრის წინააღმდეგ დაწყებულ საქმის გამოძიებას და იმ სოლიდარობის კამპანიას, რომელსაც თქვენ უსმენდით ცოტა ხნის წინ ეთერში. ის აცხადებს, რომ თავად მიაწოდა ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს, რადგან თავად ეკისრებოდა პასუხისმგებლობა დაკარგულ ექსპონატზე, არ აქონდა მნიშვნელობა ეს ავტორის იყო თუ სხვისი. აქვე ის აცხადებს, რომ უკვე შეეწირა ამ გადაწყვეტილებას ერთი თანამშრომელი, ანუ ადასტურებს გავრცელებულ ინფორმაციას უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის სამსახურიდან გათავისუფლებასთან დაკავშირებით. თუმცა აქვე აზუსტებს, რომ ამ თანამშრომელს ჯერ შესთავაზეს სხვა პოზიციაზე გადასვლა და შემდგომ მან თავად მიიღო გადაწყვეტილება სამსახურის დატოვებასთან დაკავშირებით. ამასთან ის ამბობს, რომ არ არის მხატვრის დაჭერა მისი მიზანი, თუმცა მიანიშნებს, რომ ამის შემდგომ ყველა ხელოვანი უნდა იყოს ფრთხილად და უნდა დარჩეს კანონის ფარგლებში. Ფაქტია, გამოფენის მსვლელობისას დაიკარგა ნამუშევარი. Ამის შესახებ მე, სწორედ მე, რადგან ამას ითხოვს კანონი, განვაცხადე პოლიციაში და ზედამხედველებთან ერთად დავიკითხე კიდეც. მომიტევე ზოგიერთებისგან განსხვავებით სახელმწიფოს და საზოგადოების წინაშე ჩემს მიერ აღებული ვალდებულებების და პასუხისმგებლობების გამო ქუჩური გაგებებით ვერ ვიხელმძღვანელებ, რადგან ხვალ ვინმემ ფიროსმანი რომ გაიტანოს, პირველი მე მომთხოვთ პასუხს და მართალიც იქნება. Სანდრო სულაბერიძის პერფორმანსის გამო გამომიცხადეს საყვედური უსაფრთხოების სამსახურის
სამსახურის უფროსი, რომელსაც სხვა პოზიციაზე გადაყვანა შესთავაზეს, საკუთარი გადაწყვეტილებით წავიდა სამსახურიდან, რადგან ბოლომდე გააცნობიერა საკუთარი შეცდომა. ასე თუ ისე ამ უცოდველი აქტის გამო ერთი ადამიანი უკვე რეალურად დაზარალდა, რომ აღარაფერი ვთქვათ გალერეის დათრგუნულ თანამშრომლებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც აწი უნდა გამოეფინონ გალერეის სივრცეში, რომლის საგამოფენო პოლიტიკა არის დამოუკიდებელი და სადაც უკვე სრულად არის შევსებული 2023-2024 წლების საგამოფენო გრაფიკი. Მე არ ვითხოვ სანდრო სულაბერიძის დაჭერას, რადგან განცხადების დაწერის მომენტში ჩვენთვის უკვე ცნობილი იყო, ვინ გაიტანა ნამუშევარი. აქვე მინდა გაგიზიაროთ ჩემი აზრი იმის შესახებ, რომ მას არავინ დაიჭერს, თუმცა ადმინისტრაციულ ჯარიმას აუცილებლად დაუწესებენ, რაც აბსოლუტურად გამართლებული იქნება ისევ და ისევ კანონიდან გამომდინარე. ისიც მინდა გაცნობოთ, რომ ეს ჯარიმა უკვე გადახდილია გამოფენის სპონსორის მიერ. უბრალოდ საზოგადოებამ უნდა აცალოს კანონს, გაიაროს ყველა აუცილებელი ეტაპი და ისე დასრულდეს. ასე რომ სამომავლოდ პერფორმანსების ჯობს ისე დაგეგმოთ, რომ არ შეხვიდეთ კანონთან კონფლიქტში და თუ მაინც შეხვალთ, სასჯელისთვის იყოთ მზად. Matetso Gabunias vrtsel Facebook post იწონებს კულტურის მინისტრი თია წულკიანი, რაც გვაძლევს იმისთვის საფუძველს, ვარაუდის საფუძველს, რომ ეს ადამიანი სწორედ კულტურის მინისტრის პოზიციას ახმოვანებს სოციალურ ქსელში. ამასთან გეტყვით, რომ პროტესტი გრძელდება, სოლიდარობა გრძელდება და დღეს 5 საათზე ეროვნულ გალერეასთან არის დაგეგმილი სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლების საპროტესტო აქცია.